ბათუმის შემდეგ ზაფხულის ფესტივალს ქობულეთი უმასპინძლებს. ღონისძიება 15 ივლისს საზაფხულო დეკორაციებით გაფორმებულ ქობულეთის ცენტრალურ პარკში გაიმართება. მასზე დასწრება ნებისმიერ მსურველს შეეძლება. მუსიკალური პროგრამა საღამოს 6 საათზე ადგილობრივი ბენდების კონცერტით გაიხსნება, თუმცა საბავშვო აქტივობებზე დასწრება მსურველებს 16 საათიდან შეიძლება. მთავარი შემსრულებელი იქნება ბენდი მგზავრები. ფესტივალის ფარგლებში პარკშივე ფუნქციონირებს ღია კაფე-ბარები, სადაც სასმელების, ნაყინის, ხილისა და კერძების შეკვეთა იქნება შესაძლებელი. ქობულეთის ფესტივალი ტრადიციული გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდება. Batumi shemdeg zaphulis festivals uqe vagrzelebt Kobuletshi, Kobuletis tsentralur parkshi. Mtavari scena gaixneba saghmos 6 saatze, romelsats gaxsnien adgilobrivi bendebi, es aris chemi bendi, Forapi, Elanza, Melomaniaki, aseve gveqoloba Tbilisidan moqouli bendebi, chventvis qolosvis saqvareli bendi mgzavrebi da ratkonda show time. Velodebit qolas visis unda ganqoba, sazaphulo ganqobis shekvna, kargi musikis mosmena, ratkonda velodebit qola dainteresebul adamians, shabats 6 საათს.